საღამომშვიდობისა, ეთერშია რეგიონ ნიუსი, მე მისი წამყვანი რუსუდან გვარამაძე ვარ. გამოშვებაში დღეს ნახავთ. ოკუპანტები საქართველოს ხელისუფლების მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე ხნულებს ავლებენ. გორში სამართალდამცველებმა კომუნისტური პარტიის და სტალინის საზოგადოების წევრებს საბჭოთა სიმბოლიკის გამოყენების საშუალება არ მისცეს. 9 მაისი ფაშიზმზე გამარჯვების დღეა, ხმაური ბათუმში. საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლები საქართველოს ხელისუფლების მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე სამუშაოებს აწარმოებდნენ. მათ ბრონირებული 2 ტრაქტორით 17 კილომეტრის პერიმეტრზე ხნული გაავლეს. რკინისღობის გასწვრივ გორის რაიონის სოფელ ნიქოზიდან ქარელის რაიონის სოფელ დვანამდე მობილიზებული იყო ქართული პოლიცია და ევროკავშირის მონიტორინგის ჯგუფები, რომლებიც აფიქსირებდნენ არა მარტო საქართველოს საზღვრის, არამედ უკვე რუსეთის მიერ დადგენილი ეგრეთ წოდებული საზღვრის დარღვევასაც კი, თუმცა ამ ფაქტს ოკუპანტებისთვის ხელი არ შეუშლია. ხნული დაახლოებით 3 მეტრის სიგანისაა და მას საოკუპაციო რეჟიმი ისევ ხანძარ-საწინააღმდეგო დანიშნულებით ხსნის. ღობე უკვე 5 წელიწადია, რაც შემოღობეს კაპიტალურად არის შემოღობილი. სიგნალიზაცია გაკეთებული, დადიან თვითონ პატრულირებენ, ძაღლები და თვითონაც სალდათები დადიან, ჯარისკაცები. შარშან უკვე ჩვენს მხარეს ტექნიკით ჯერ გრეიდერით გაასწორეს, შემდეგ კიდე მოხნეს. მე წელს არ მინახია დამობერო, წელსაც უკვე მოხნეს უაკეთაო და ჩვენი მხარეს მოხნულიაო. ხნულები აკეთებენ ეგრე რომ ცოტა ახლო არ მივიდეს, საქონელი რო არ მივიდეს და ჩვენც რო არ მივიდეთ ახლო, მაგიტომ სხვა არაფერი არ არის. თორე ისე ხნავთ, თესავთ, შეულებრივ არაფერი პრობლემა არ აქვს. ამანძილია და პირდაპირ დვანში ჩადიოდა, ამებში ჩადიოდა. მანძილია 5-6 კილომეტრი აქედან ჩავდიოდეს პირდაპირ. ეხლა აბა როგორ გადავალთ, მართლმხლართები კი არ არის, ეთკით არის შემოღობილი, ჩაცემენტებულია ბოძები და სეტკაა გავლებული. ხმაური იყო ბათუმში ფაშიზმზე გამარჯვების დღესთან დაკავშირებით გამართულ ღონისძიებაზე, სადაც ერას მოედანზე ორგანიზაცია უკვდავი პოლკის მონაწილეები შეიკრიბნენ. ისინი გამარჯვების დღეს აღნიშნავდნენ, აქციაზე გამოჩნდნენ ადამიანები, რომლებსაც რუსული და საბჭოთა კავშირის ფაშისტური სიმბოლოები ეკეთათ, რამაც მოქალაქეების და ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლების გაღიზიანება გამოიწვია. აქციის მონაწილეებს და მოქალაქეებს შორის შელაპარაკება მოხდა. აქციის ორგანიზატორები განმარტავდნენ, რომ ისინი ტურისტები იყვნენ და არ იცოდნენ, რომ საქართველოში ამ სიმბოლოების გამოყენება აკრძალული იყო. მეოთხე საუკუნეში ვარ დამალებული, მე პატივჩემ, მე ვიყავ გერმანიის დემოკრატიულ რესპუბლიკაში, გაიგე? და ცხოვრობდი ადამიანური, დღეს ცხოვრება არის საქართველოში. მე არ მოვაწევ, მე აქედან მივდივარ კაჭარავას საფლავზე და იქ უნდა დავდო ყვავილები და ვენოდი. ხო, მაგრამ აქ ვინ მოგიწვიათ? აქ ვინ მოგიწვიათ და აქ რატომ მოხვედით? ახ რატომ მოვედით ეს შევხედეთ სადიკრიბება ხალხი და ახლა აქედან გამყავს მე ხალხი ეს მე მივდივარ ჩემი ღონისძიებანი. Это знак победы над фашизмом. Оккупация здесь ни при чем. Это плохо. Туристы не будут ездить к нам. Эта женщина только подошла к нашей колонии. Я думаю, что нужно было красиво объяснить. Я не успела, видите, я собираю людей. И здесь нет ничего особенного. Фотографии, наши флаги. Все без символики, которая запрещена законодательством Грузии. საბჭოთა კავშირი ვიყავით ჩვენ და ამით მოვიპოვეთ ის დიდი გამარჯვება. Благодарим, вы сейчас живые. დაინგრა საბჭოთა კავშირი, ეს იმას არ ნიშნავს, რომ და წაშალოთ ეს ჩვენი ისტორიიდან. ეს ჩვენი ისტორია. მათ ნაწილს ჰქონდა საქართველოს თავისუფლების ხარტიის მე-6 მუხლით აკრძალული სიმბოლიკა. ეს მუხლი გულისხმობს იმას, რომ საქართველოში იკრძალება საბჭოთა და ნაცისტური სიმბოლიკა. მიუხედავად ამისა, ისინი მაინც იყენებდნენ ამ გეორგიევსკის ლენტებს. ჩვენ მათ უბრალოდ მოუწოდეთ, რომ მოეხსნათ ეს ლენტა და პატივი ეცათ ქართული კანონმდებლობისთვის, რაც მათმა ნაწილმა გაითვალისწინა, მათმა ნაწილმა არ გაითვალისწინა. სამწუხაროა ის ფაქტი, რომ ჩვენ ეგრეთ წოდებული უკვდავი პოლკის წარმომადგენლები გვასწავლიან თუ როგორ ცეთ ჩვენს ვეტერანებს პატივი. რაც შეეხება გარკვეული ჯგუფების მსვლელობას და ესე შემდეგ, მერიაში შემოვიდა წერილი, რის საპასუხოდაც ჩვენ გავეცით საინფორმაციო წერილი, მითითებით თუ რა კანონს უნდა დაქვემდებარებოდა ესა თუ ის მსვლელობა და ასევე იმის მითითებით, რომ შესაბამისი ინფორმაცია გადაიგზავნებოდა სამართალდამცავ ორგანოებზე. პირველ რიგში შევიკრიფეთ, რა თქმა უნდა, რომ პატივი მივაგოთ ისტორიას, პატივი მივაგოთ იმ ადამიანებს, ვინც თავის შესწირა
ფაშიზმის წინააღმდეგ ბრძოლას. მოხუცად ადამიანებს ჩვენ ესე იმპერატიულად ვერ უბრძანებთ, თუმცა რა თქმა უნდა ყველამ უნდა დაემორჩილოს კანონს და ჩვენ რა თქმა უნდა ვემიჯნებით ამ მსვლელობას. უპრეცედენტო შემთხვევა გორში პირველად სამართალდამცველებმა კომუნისტური პარტიის და სტალინის საზოგადოების წევრებს საბჭოთა სიმბოლიკის გამოყენების საშუალება არ მისცეს. კანონი, რომელსაც საბჭოთა დიქტატორის მიმდევრები წლებია უგულებელყოფდნენ, ნაომარ ქალაქში დღეს პირველად აღსრულდა. ის რომ გორში წითელი დროშის აფრიალება ვერ შეძლეს, სტალინის სკვერში შეკრებილებმა თავისუფლების გამოხატვის შეზღუდვა შეაფასეს და ამის გამო ხელისუფლება გააკრიტიკეს. ტელეკომპანია დიას სიუჟეტში ნახავთ, რა ხდებოდა დღეს გორში, სადაც რამდენიმე საათით სტალინის ძეგლის აღმართვაც შეძლეს. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის გაფრთხილების მიუხედავად საბჭოთა დროის სიმბოლოები ნაომარ ქალაქში ისევ გამოჩნდა. კომუნისტური პარტიის წარმომადგენლები გამარჯვების დღის აღსანიშნავად სტალინის სახელობის სკვერში გეორგიევსკის ბაფთებითა და წითელი ფერის საბჭოთა დროშით მივიდნენ. ადგილზე ორგანიზაციის წარმომადგენლებმა რუსული კომპარტიის ლიდერის გენადი ზიუგანოვის ხელმოწერილი რამდენიმე ჯილდო დაარიგეს და ერთმანეთს 9 მაისი მიულოცეს. დემონსტრაციაზე აღნიშნულ ფაქტს ხმაური მოჰყვა და ერთ-ერთი მოქალაქის მოთხოვნით პოლიციამ ადგილიდან საბჭოთა დროშაც გაიტანა. ძალა არის რუსეთში. თვითონ კრემლი ითარგმნება სიძლიერის სიმბოლოდ. აი სად არის ძალა. და ეს ქვეყანა თუ ვინმე საინტერესებს აშენებულია საბჭოთა კავშირის პერიოდში, ანუ რუსეთის ხელში. შენდება საწყალი ხალხისთვის რამე? აი ნებისმიერ ტელევიზიამ მიმიწვევს ნებისმიერ პოლიტიკოს, ნებისმიერ ექსპერტს, ნებისმიერ მთავრობის წევრს დაუჯდები და ვესაუბრები. რაც ეს წყობა და კაპიტალიზმი შემოგვიტანეს. ეს ფაბრიკა ქარხნები რო დაანგრიეთ სტალინის აშენებული. აშენებთ თქვენა? ხალხი რომ შერ მწყურვალია. იმათ აძღობთ. რა გაგიკეთებიათ? 35 წელიწადია თქვენ მითხარით. რა გრევისა, ყაჩაღობისა. რამდენი რამე გააკეთა ხალხო, რამდენი რამე გააკეთა და ამ ადამიანის ასე დავიწყება არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. არ მოხდება. დრო თავისას მაინც იტყვის. ეხლა დრონი მეფობენო და არა მეფენიო და მოვა ის დრო, მოვა. როცა სტალინს ისე ბევრი ხარდამჭერი და მომხრე ეყოლება. დემონსტრაციის დროს პოლიციელების მხრიდან საბჭოთა დროშის გატანამ კომუნისტური პარტიის წევრები გააღიზიანა. ისინი ამბობენ, რომ ამ ქმედებით საქართველოს კონსტიტუცია და მათი უფლებები დაირღვა. კომუნისტებმა კანონი თავისუფლების ქარტიის შესახებ გააკრიტიკეს და მას აბსურდული უწოდეს. ნაომარ ქალაქში საბჭოთა სიმბოლიკების გამოყენებაზე კონტროლი ძალოვან უწყებებს მიანდო მუნიციპალიტეტის მერმა. თუ გაფრთხილებულები არიან და უთხრეს, რომ არ უნდა გამოიტანო და დაუსაბუთეს და რაღაც კანონს ეწინააღმდეგებია, რა თქმა უნდა, კანონის წინააღმდეგ არ უნდა წავყიდე, მაგრამ აი ნამდვილად არ ვიცი მე რაზე არიან გაფრთხილებული და როგორ არიან გაფრთხილებული. საქართველოს კონსტიტუციაში გარკვევის წერია, რომ საქართველოს მოქალაქეს აქვს უფლება თვით გამოხატვის და წვენის თავისუფლება. დღეს შეირახა ჩემი თვით გამოხატვისა და ჩემი წვენის უფლებები. ასე იგი დაირღვა საქართველოს კონსტიტუცია. გაიძულეს წითელი დროშა, ნამგარი და უროთი, რომელიც იყო სიმბოლო გამარჯვებისა ფაშიზმზე, ჩამოხსნა და არ გამოაგზავნა. ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ დღეს, როგორც ფაშიზმზე გამარჯვების დღეს და პიროვნულად როგორც სტალინის დიდი გამარჯვების დღეს, ხო? იგივე მისი გამარჯვების დღეა. და იმდენად რამდენადაც მე არა მარტო ქართველი ვლაპარაკობ ამას, არამედ მისი ახლო ნათესავით. ძალიან მოხარული ვარ, რომ დღეს მოხდა აღნიშვნა და რუსეთთან ერთად აღინიშნება რუსეთის იმსარეს რა დამსახურებაც აქვს. ფაშიზმზე გამარჯვების დღეს ქალაქის ცენტრალურ მოედანზე ტრადიციულად სტალინის მცირე ზომის მონუმენტიც აღმართეს. საბჭოთა დიქტატორის ბიუსტი იმ ადგილას მიიტანეს, სადაც სტალინის ბრინჯაოს ქანდაკება 60 წელზე მეტხანს იდგა. ბიუსტი თანამოაზრეებთან ერთად გორში სტალინის საერთაშორისო ორგანიზაციის ხელმძღვანელმა ჯეირან კიკრიაშვილმა თბილისიდან ჩამოიტანა და წითელი ყვავილებით ბავშვებთან ერთად შეამკო. აქცია პერფორმანს შორიდან აკვირდებოდნენ სამართალდამცველებიც. 20 წელიწადია მე ამას ვაკეთე. ძეგლი სანამ მოხსნიდნენ,
მანამდეც. ძალიან დასანანია, გვაზდიკა გვირს 60 თეთრი და არც ერთი აი აქ გორერი არ მოა და არ დაძდებს. არც თბილისელი კაცმა ადამიანმა გადაარჩინა კაცობრიობა და ის არ დაიმსახურა რომ ერთი ის დავდოთ. ან კიდევ შეიძლება მაგის შვილი უპატრონოს სახლში გარდაიცვალა. სვეტლანა ამერიკაში და სთხოვა და ვიქნები მუზეუმში და დირექტორიც მე ვიქნები და არ გაუშვეს შევარდნადი მარგავსა წავიდა და უპატრონოს სახლში დაიღუპა ამერიკაში. ეს ორგანიზებით არ ხდება ეს. ჩემი პირადად ჯეირან კიკრიაშვილი საერთაშორისო საზოგადოება სტალინის კომუნისტური პარტიის წევრების მსგავსად 9 მაისის აღსანიშნავად ქალაქში გამოვიდნენ საზოგადოება გორელების წევრებიც. მათ სტალინის სახლ-მუზეუმამდე მსვლელობა ტოტალიტარიზმის სიმბოლოების გარეშე მოაწყეს. საზოგადოება გორელების მსვლელობას წინ ქართული ოცნების წევრი, გორის მაჟორიტარი დეპუტატი იოსებ მაკრახიძე მიუძღოდა. მსვლელობაში მონაწილეობა ბიზნესმენებმა გიორგი კანდელაკმა და ზურაბ წკრიალაშვილმა მიიღეს. დღეს გამარჯვების დღე არის, ულოცავ თელ საზოგადოებას, ქართველ ხალხს, ყველას ვინც ომში მონაწილე იყო, რა თქმა უნდა ეხლა ცოტა ნაკლებად არის ომში მონაწილეები, მაგრამ ჩვენ შევიკრიბეთ რომ მათ პატივი მივაგოთ. არა, აი ჩვენ ავივლით ეხლა ისე სტალინის სახლთანაც მივალ და მე ჩამოვალთ ქალაქში ცენტრში. მიზანია დიდი ხანი ერთმანეთს ვერ ახვდებით და დღეს შევხვდით. გურში ფაშიზმზე გამარჯვების დღის აღნიშვნა დილიდან დაიწყო და რამდენიმე საათის განმავლობაში გაგრძელდა. ფაშიზმზე გამარჯვების 73 წლის თავი აღნიშნეს სამცხე-ჯავახეთში. მხარის გუბერნატორმა თვითმმართველობის წარმომადგენლებთან და ადგილობრივებთან ერთად 9 მაისის მემორიალი გვირგვინებით და ყვავილებით შეამკო. ვეტერანებს სამამულო ომის გამარჯვება ხალხური სიმღერებით და ლექსებით მიულოცეს. სამცხე-ჯავახეთში მეორე მსოფლიო ომის 40 მონაწილე ცხოვრობს. აქედან 10 ახალციხეში, 13 კი ბორჯომში. ვეტერანებს ცენტრალურმა ხელისუფლებამ ერთჯერადად 600 ლარი გადასცა, ომის მონაწილეებმა სიმბოლური საჩუქრები და ფულადი დახმარება მიიღეს ადგილობრივი ხელისუფლებისგანაც. მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ზეიმია. ეცდება აღნიშნოს გამარჯვების დღე. არ დაივიწყოს, რომ არ გამემეორდეს ასეთი ომი. ბევრი ხალხი დაიღუპა. საზოგადოება ქვეყანა განადგურდა. ამიტომ მშვიდობა გვინდა. მშვიდობა ყველას, რომ მომავალმა თავობამ იარსებოს და გამრავლდეს პატარა საქართველო. ყველას მოვინახულებ დღეს, ყველას ფულად საჩუქრებს, ისედაც საჩუქრებს გადავწევთ, ყველას დავაფასებთ. დღევანდელი დღე არის ჩვენი ისტორიის ერთ-ერთი ფურცელი, საქართველოს მოქალაქეების სრული დიდი არის ფაშიზმზე გამარჯვების. აქედან გამომდინარე ჩვენთვის მნიშვნელოვანია დღევანდელი დღის აღნიშვნა და ეს არის სიმბოლო მშვიდობის და სიმბოლო სამშობლოს დაცვის. მინდა მიულოცო ყველა მონაწილეს დიდი სამამულო ომისა ფაშიზმზე გამარჯვების 73 წლის თავი. დღეს ბორჯომის მუნიციპალიტეტი საკრებულო მოვედით მემორიალთან პატივი მივაგეთ ამ სამამულო ომის დროს გარდაცვლილ ადამიანებს, ვინც შინ ვეღარ დაბრუნდა, ასე თქვა, თავის ოჯახებს, ვინც ვერ დაუბრუნდა. მიულოცეთ ხალხს, ვინც მონაწილეობდა ამ სამამულო ომში. მუნიციპალიტეტისგან, ესე როგორც ცენტრალური ხელისუფლებისგან ამ ადამიანებს გადაეცათ, ასე თქვა, ფულადი ჯილდო, ასევე სხვადასხვა საჩუქრები იქნება. თავისი წვლილი შეიტანა სასაჩუქრე პაკეტში, ასე ვთქვათ, ბორჯონილი კანმა სასტუმრომ. ავრენდი ბერია, რომელმაც უდიდესი შეიტანა ამ ომის ფაშიზმზე გამარჯვების დღე აღნიშნეს მარნეულში. ვეტერანებს მეორე მსოფლიო ომში მიღწეული წარმატება მიულოცეს ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებმა. მარნეულში სამამულო ომის მონაწილე 12 ვეტერანი ცხოვრობს. საქართველოსდან მეორე მსოფლიო ომში 700,000-ზე მეტი ადამიანი წავიდა, აქედან თითქმის ნახევარი უკან არ დაბრუნებულა. ცვენა ხამერი ასევე ლოგენში კატეხელია ფეხია. ზიათხან კირიაკოვი მეორე მსოფლიო ომის ერთ-ერთი ვეტერანია მარნეულის მუნიციპალიტეტში, ვისაც ფაშიზმზე გამარჯვების 93 წლის თავი მარნეულის მუნიციპალიტეტმა მიულოცა. მასთან ერთად 9 მაისი დიდ სამამულო ომში გამარჯვების დღე მარნეულში მცხოვრებ 12 ვეტერანს მიულოცეს. მადლობა თქვენ რომ ჩამოხვედით, მოხვედით. დიდი მადლობა, უდიდესი მადლობა ყველას. მარნეულის მუნიციპალიტეტის მერმა და საკრებულოს თავმჯდომარემ მოადგილეებთან ერთად ომის ვეტერანებს ფაშიზმზე გამარჯვების დღე მიულოცეს. ისინი ვეტერანებს ესტუმრნენ. ტკბილეული და მუნიციპალიტეტისგან საჩუქრად 250 ლარი გადასცეს.
მათ დღეს კიდევ ერთხელ გაიხსენეს და პატივი მიაგეს იმ გმირების ხსოვნას, ვინც მეორე მსოფლიო ომს შეეწირა. სადახლოს 9 მაისის მემორიალი კი გვირგვინით შეამკეს. დღეს როგორც ყოველთვის და ასე როგორც მთელი მსოფლიოსთვის ცნობილია არის 9 მაისი, ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის, ვინაიდან ეს დაღუპული ახალგაზრდები ჩვენთვის, მომავლისთვის იბრძოდნენ იმისათვის, რომ დღეს ჩვენ ასე თავისუფალ ქვეყანაში გვეცხოვრა. დღეს ჩვენ ვიმყოფებით სადახლოში, სადაც 9 მაისის მემორიალია. როგორც ხედავთ, აქ მოსულები არიან ახალგაზრდები, მოსახლეობა, რათა გავიხსენოთ ის გმირები, რომლებიც მეორე მსოფლიო ომის დროს დაიღუპნენ. დიდმადლობას ვუხდით ყველას, რომ არ ავიწყდებათ ომის ვეტერანები. საქართველოდან მეორე მსოფლიო ომში 700,000 ადამიანი წავიდა. აქედან ნახევარი უკან არ დაბრუნებულა. ამ ომის ვეტერანებისთვის 9 მაისი უწინდებურად დღესასწაულია. მეორე მსოფლიო ომში დაღუპულები გაიხსენეს ჩხოროწყუს მუნიციპალიტეტში. გმირთა მემორიალი გვირგვინებით შეამკეს თვითმმართველობის ძალოვანი უწყების წარმომადგენლებმა და საზოგადოების წევრებმა. ჩხოროწყუში მეორე მსოფლიო ომში მონაწილე 3 ვეტერანი ცხოვრობს. მაისი და 73 წელი ფაშიზმზე გამარჯვებიდან მეორე მსოფლიო ომის დროს დაღუპულები კიდევ ერთხელ გაიხსენეს ადგილობრივი ხელისუფლების და ძალოვანი უწყების წარმომადგენლებმა, სხვადასხვა სამსახურების თანამშრომლებმა, ვეტერანთა საბჭოს, ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის და საზოგადოების წევრებმა. შეკრებილებმა დაღუპულ გმირთა ობელისკი გვირგვინით შეამკეს და ვეტერანებს გამარჯვების დღე მიულოცეს. დღეს მთელი მსოფლიო და ცივილიზებული სამყარო აღნიშნავს ფაშიზმზე გამარჯვების დღეს. და ჩვენ გვეამაყება, რომ ყავს ამ მსოფლიო ომის მონაწილე 3 პიროვნება, რომლებიც გვერდს გვიმშვენებენ. მე ულოცავ პირველ რიგში ყველა მეორე მსოფლიო ომის მონაწილეს და სრულიად მთელ საზოგადოებას ამ ღირსშესანიშნავ თარიღს და უსურვებ წარმატებას და იმედს ვიტოვებ, რომ ისეთი საშინელი დღეები წლები არასდროს არ განმეორდება. ფაშიზმი მოგეხსენებათ იყო მსოფლიო საკაცობრიო უბედურება და მის დამარცხებაში საქართველოს უდიდესი წვლილი გაიღო. საუკეთესო შვილები შეეწირნენ ამ უთანასწორო ბრძოლას. ჩვენი ვალია პატივი მივაგოთ მათ ხსოვნას. ჩვენი რაიონიდან ფრონტზე გაწეული იქნა 5700-ზე მეტი ახალგაზრდა. ცოცხალი არის 3 პიროვნება. დღეისთვის ჩხოროწყუს მუნიციპალიტეტში მეორე მსოფლიო ომის 3 ვეტერანი ცხოვრობს. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები ვეტერანებს ოჯახში ესტუმრნენ და მათ სიმბოლური საჩუქრები გადასცეს. საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით თითოეულ ვეტერანს ცენტრალური ბიუჯეტიდან 600 ლარი გადაეცემა. ადგილობრივი ბიუჯეტიდან ასევე მათ ანგარიშზე 1000 ლარი ჩაირიცხება. გილოცავთ ყველა გამარჯვების დღეს 9 მაისი. ჩვენი ტრადიციისამებრ ომის მონაწილეებს სახლში მოვინახულებთ ხოლმე მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელები, ულოცავთ გამარჯვების დღეს და ბატონი ვალიკოსათვის მნიშვნელოვანი იმითაც არის, რომ დღეს მისი დაბადების დღეც არის. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და გამარჯვების დღე მიულოცო სრულიად საქართველოს ყველა ჩხოროწყუს დიდი სამამულო ომის მონაწილეებს. მეორე მსოფლიო ომში 60 მილიონამდე ადამიანი დაიღუპა. საქართველოს ფაშიზმის წინააღმდეგ საბრძოლველად 750,000 მეომარი გაგზავნა. აქედან 300,000 ომში დაიღუპა. მეორე მსოფლიო ომი საბოლოოდ საბჭოთა კავშირის გამარჯვებით დასრულდა. ფაშიზმზე გამარჯვების დღე საქართველოში ყოველწლიურად აღინიშნება. ყოველი წლის 9 მაისს ვეტერანები საქართველოს თითქმის ყველა ქალაქში იკრიბებიან და მეორე მსოფლიო ომში დაღუპულებს პატივს მიაგებენ. სამამულო ომი კაცობრიობის ისტორიაში ყველაზე მასშტაბური და სისხლისმღვრელი კონფლიქტი იყო. მას 60 მილიონამდე ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. როგორ აღნიშნეს ფაშიზმზე გამარჯვებიდან 73 წლის თავი ხაშურსა და გორში ნახეთ ტელეკომპანია დიას სიუჟეტში. გორში ფაშიზმზე გამარჯვების 73 წლის თავი ტრადიციული ღონისძიებებით აღინიშნა. მეორე მსოფლიო ომის მონაწილეები დიდების მუზეუმთან დილიდან შეიკრიბნენ და ომში წასვლასთან ერთად ფრონტის ხაზზე ბრძოლაც გაიხსენეს. კაპიტულაციაზე არაწერებდნენ ხელს გერმანელები, ფაშისტები, მაგრამ სტალინის ბრძანებით
განკარგულებით მოაწერინეს ხელი და გამოცხადდა გამარჯვების დღე 9 მაისი. ეს სოფლიო მასშტაბით არის აღიარებული, მარტო საქართველოს კი არ ზეიმობს ამას. სოფლიო ზეიმობს. საბრძოლო დიდების მუზეუმთან დღეს შიდა ქართლის გუბერნატორი მუნიციპალიტეტის მერთან და ხელისუფლების სხვა წარმომადგენლებთან ერთად მივიდა. მათ ომში დაღუპულ მებრძოლთა მემორიალი გვირგვინით შეამკეს და ომის ცოცხალ მონაწილეებს ფაშიზმზე გამარჯვების დღე მიულოცეს. მიულოცავ მე დღევანდელ დღეს მათ გამარჯვების დღესასწაულს, ჯანმრთელად ყოფნას, ბედნიერებას, სიკეთეს უსურვებ და უსურვებ, რომ ძალიან დიდხანს იყვნენ ჩვენის გვერდით. იმიტომ რომ ისინი ჯერ კიდევ ჭირდებათ მათ შვილებს, მათ შვილიშვილებს. ფულადი საჩუქრები გადაეცათ, იმიტომ რომ ყოველ წელს გვაქვს ჩვენ ეს დაწესებული ფულადი საჩუქრები გადაეცათ. ამის შემდეგ პატარა სუფრაზე წავიყვანთ, თამადაც უკვე არჩეული ყავთ 96 წლის კაცია და ითამადებს. ფაშიზმზე გამარჯვების 73 წლის თავთან დაკავშირებით არაერთი ღონისძიება გაიმართა ხაშურში. მუნიციპალიტეტის მერმა გიორგი გურასპაშვილმა მეორე მსოფლიო ომში დაღუპულთა მემორიალი გვირგვინით შეამკოთა მათი ღვაწლი გაიხსენა. ღონისძიების ბოლოს მეორე მსოფლიო ომის ვეტერანებს გიორგი გურასპაშვილმა პროდუქტის შესაძენად ვაუჩერები გადასცა. ხაშურის მუნიციპალიტეტში აღნიშნა ფაშიზმზე გამარჯვებიდან 73 წლის თავი, შევამკეთ გვირგვინით მემორიალი. მე მინდა ეს დღე მიულოცო ყველა ადამიანს, ვინც მონაწილეობდა ამ ომში, ვინც დიდი ღვაწლი შეიტანა, რომ დამარცხებულიყო ის ბოროტება, რომელსაც ფაშიზმი ერქვა. სამწუხაროდ ეს ადამიანები ძალიან ცოტანი არიან დარჩენილები. მე მინდა ქედი მოვიხარო მათ წინაშე და ესენი არიან ძალიან დასაფასებელი ადამიანები. თავის მხრივ მუნიციპალიტეტი ყველაფერს აკეთებს, რომ ამ დღეს სიმბოლური საჩუქრებით მათ კიდევ უფრო გაულამაზოს ყოფა. საბჭოთა კავშირის პერიოდში რაც იყო 16 რესპუბლიკა სულ ყველგან მნიშვნელოვანი დღესასწაულია დღევანდელი. და ჩვენ კიდევ ვალდებულები ვართ, რომ ამ დედის სტალინის თანამდებობით ვაკეთოთ უფრო უკეთესი და უფრო უკეთესად გავმაგზავნოთ ეს ჩვენი ტრადიციული დღესასწაული. გორის მუნიციპალიტეტში ამ დროის მონაცემებით სულ 15 ომის ვეტერანია რეგისტრირებული, ხოლო ხაშურში 3. ისინი ყოველწლიურად იკრიბებიან და ფაშიზმზე გამარჯვების დღეს ერთად ზეიმობენ. ქუთაისში ასათიანის ქუჩის რეაბილიტაცია 3 წელია მიმდინარეობს. ამის მიუხედავად აქ გავლა უსაფრთხო არ არის. უკვე ამორტიზებულია ახალი გაკეთებული სანიაღვრე სისტემაც. ასათიანის ქუჩაზე მეგატივის ჟურნალისტი ქეთი გელაშვილი იმყოფებოდა. ეს ასათიანის ქუჩა, რომლის რეაბილიტაცია წლებია მიმდინარეობს და რომლის დასრულება გარკვეული მიზეზების გამო ვერა და ვერ ხერხდება. ეს არის ქუჩა, რომლის რეაბილიტაცია წინა მერმა დაიწყო. ახლანდელი აგრძელებს და კიდევ უცნობია, რამდენი მერის სახელს მოიხსენებენ აუგად ასათიანის ქუჩასთან მიმართებით. ასათიანის ქუჩის რეაბილიტაცია 3 წელია, რაც მიმდინარეობს. მიუხედავად ამისა, ქუჩაზე გადაადგილება უსაფრთხო არ არის. ახლად გაკეთებული სანიაღვრე სისტემა უკვე ამორტიზებულია. არ არის ცხაურებიც. სანიაღვრე ზოლს კი სანაგვის ფუნქცია აქვს შეთავსებული. ჩამოდიხარ ავტობუსიდან, კისერს როდის მოიტეხავ და ფეხს როდის მოიტეხავ, კაც მარიცი. ცხოვრობს ქალი, რომელმაც ფეხი იღძო და ერთი თვე ის იყო. ამ ქუჩაზე? აგერ კაცო რო ჩამოვიდა ავტობუსიდან. ისე ვერ გადავდივარ ქუჩაში, მანქანა გვიჭირს გადასვლას, გადმოსვლას აქ ცხოვრობ. რა ვიცი, ამასთან დაკავშირებით რა უნდა თქვა, პატრონი არ მყავს ეგარ. აგე ჭისთავებთან ახლოს იამები არის, ჩავარტყ გუშინ ახალი ბაგაჟი გავხეთქე. არავინ არ აკონტროლებს. ერთ და იგივე საქმეს რო ხუჯინ გააკეთებს, არავინ გააკონტროლებს. ფულის maxi არის. აკეთებენ ფულსანაც არაფერს. აი მილიონჯერ გააკეთეს, მილიონჯერ ათხარეს. მილიონჯერ ამოყარეს რაღაცები, მთელი ზამთარი გაჭირებულად ხელმარტო ცხოვრობებო და ძლივს გამოდიან, ძლივს გადმოვედი ამ ხრევს. შემოვარდა ავარია, მოდიოდა მანქანა არასწორად, აქ შემოვარდა ნაგვის ყუთში ხრიდა გამყიდველი ნაგამს, დაეტაკა მანქანა და აი ახლაც გაღუნულია ჩემი კიბი აქ. ავარია მოტო გადავარჩინეთ ჩვენ. ევროპა ჩვენი სახლიას დამფუძნებელი თორნიკე ბარათაშვილი ხელისუფლებას ურჩევს პროექტების შერჩევის დროს პრიორიტეტებს გადახედოს. მისი თქმით, ასათიანის ქუჩა წარმოადგენს ქალაქის ცენტრისკენ მიმავალ ერთ-ერთ მთავარ არტერიას და მსგავსი მდგომარეობის მქონე გზის საფარზე ქალაქის თვითმმართველობის მხრიდან მოქალაქეების გადაადგილების დაშვება საფრთხის შემცვლელია. ასახელებენ მიზეს, რომ ეს ამ ქუჩის რეაბილიტაცია
პროკურატურის განხილვის საკითხია, მაგრამ მე გავახსენებდი მათ, როცა ისინი სიამაყით აცხადებენ თავიანთ ახალ გადაღებულ ვიდეო რგოლში, რომ თურმე მათ ფორს-მაჟორულ სიტუაციაში მოუხერხებიათ საახალწლო ილუმინაციების დამონტაჟება ქალაქში, როცა წინა ხელისუფლებამ ეს სატენდერო დოკუმენტაციაში არ გაითვალისწინა, თუ კი რაიმე არის ფორს-მაჟორულ სიტუაციაში გადასაწყვეტი და გასაკეთებელი, გახლავთ ამ ქუჩის მდგომარეობა. ჩვენ გვაქვს შეკითხვა ქალაქის მერიასთან, რასაკეთებენ ისინი მაშინ, როცა ამ მდგომარეობაშია ასათიანის ქუჩა, რატომ აფიქრდებათ რაღაც საეტაპო პროექტები, როგორიცაა მაგალითად თეთრხიდის რეაბილიტაცია, სადაც ასევე დიდი კითხვის ნიშნები დგას, რიონის პირა სახლების, ანუ რა პრიორიტეტები გააჩნიათ მაგათ, როდესაც ინფრასტრუქტურული პროექტებში არის პრობლემები. მეგატივი დაინტერესდა რა პოზიცია აქვს მერიას ასათიანის ქუჩის რეაბილიტაციასთან დაკავშირებით. თუმცა რადგან დღეს 9 მაისია და დასვენების დღეა, მერიის არც ერთი სამსახური არ მუშაობს. მეგატივი ერთ-ერთ ღონისძიებაზე მისულ ქალაქის მერს შეეკითხა, რას ფიქრობდა ასათიანის ქუჩასთან დაკავშირებით, რაზეც მერმა კომენტარი არ გააკეთა. ხოლო მერიის პიარმა განაცხადა, რომ შეთანხმების გარეშე ქალაქის მერი არც ერთ თემაზე კომენტარს არ აკეთებს. ჩვენ ასათიანის ქუჩით მომავალშიც დავინტერესდებით. ქუთაისში ზებრა გადასასვლელების პრობლემა თითქოს მოგვარებულია, თუმცა ამ მხრივ საქმე კარგად რომ არ არის, ნათლად ჩანს ქალაქის გარეუბნებში. როგორ აფასებს მოსახლეობა პრობლემას და რას ითხოვენ ისინი ადგილობრივი ხელისუფლებისგან, ტელეკომპანია მეგატივის სიუჟეტიდან შეიტყობთ. ეს ქუთაისში ქალაქის ცენტრალურ ნაწილში მერიის წინ არსებული მდგომარეობა, როგორც ხედავთ, ფეხით მოსიარულეთა გადასასვლელი კარგადაა დახაზული და მოქალაქეებს ქუჩის ერთი მხრიდან მეორეზე გადასვლაში პრობლემა არ ექმნებათ, თუმცა პრობლემას გარეუბნებში არსებული მდგომარეობა წარმოადგენს. ახლა ისევ რუსთაველის ქუჩაზე ვიმყოფებით, თუმცა ქალაქის ცენტრიდან ცოტა მოშორებით. როგორც ხედავთ, ჩემს უკან ფეხით მოსიარულეთა ნიშანი ჩანს, თუმცა ეგრეთ წოდებული ზებრა გადასასვლელის გარეშე ქუჩის ერთი მხრიდან მეორე ნაწილზე გადასვლა სასიკვდილო საფრთხეს უტოლდება. მერიაში შევიდანეთ. მაგი მიჭერთ უვიჭი. ხელმოწერიც უკვე დამოაწერეთ ხელი, აგერ ხალი მანქანამ გაიტანა ერთი წლის უკან. ვაჰ, მაგრამ არაფერს არ შევიდა. ანუ საჭიროა. რა ვარა, კი. ადრე იყო მახსოვს. ადრე იყო და მე შვილო ზნაკი, მაგრამ ზნაკს არავინ არ უყურებს. ზნაკი არის, მაგრამ არ უყურებენ იმას, იგი გვინდა ზებრის გაკეთება. აქ უსწრებენ მანდამაინც ერთმანეთს მანქანები რა. რო დავიცვათ ბავშვებით, ქალბატონებით, ზოგს არ შეუძლია ისე ნელა გადადის ხოლმე. ამიტომ დიდი თხოვნით თუ მიგვიწვდება რამე, რომ გავაკეთებინოთ იქ რომპით რო არის წუთიანი ყოფნის უკვე გადასასვლელი. რთულია მაგის სამხრეთ გადაკეთება, მაგრამ საქმე ითხოვს მაგას. ხო და აი არ არის სამხრეთი ზებრა მაინც კაცო ვერ გადახვალ. როგორ მოხდი მან და ბავშვებიდან აქავარო, აქ დევიბადო, აქით ხმრხრიდანო, ერთმანეთს ვეუბნებდა. ხო რაღაცა თუ არ ვქენით ცეცხლ მეგობრის სული ჩამავიდა იქიდან რაღაცა ქვია ასტანოვკაზე და გადადიოდა და რეკა დააგდო მოკლა შარშა. ჩვენ გრიშაშვილის ქუჩაზე ვიმყოფებით. აქ ფეხით მოსიარულეთა გადასასვლელი, ეგრეთ წოდებული ზებრა გადასასვლელი წლების წინ დაიხაზა და შემდეგ გადაიშალა, თუმცა მის აღდგენაზე აღარავინ ფიქრობს. ასეთი მდგომარეობა ქალაქის ცენტრალური ნაწილის გარდა თითქმის ყველა უბანშია. ზოგი არა ჩერებს და ვერ ხედავს ამ ზებრა გადასასვლელს და თითქმის ყველა გარეუბნებშია ეგრე. ზებრებს გადაშლა. არ როგორც ახლა აქ. რა იქნებოდა შენისული? რო გააკეთონ წესიერად. ანუ ცენტრალურ ადგილად ითვლება და ძველი ნაწილია ქალაქის, ბევრი ტურისტი მოძრაობს, გონია რომ ანუ ძალიან მარტივი პასუხია უბრალოდ არ არსებობს საჭირო ყურადღება და შესაბამისად საჭირო ფინანსები სავარაუდოდ. ანუ ეს ორი რაღაცა არის და რომელს ასწრებს არ ვიცი. როდის დაიხაზება ეს გადასასვლელები, ჩვენ მერიისგან პასუხი ვერ მივიღეთ, რადგან დღეს 9 მაისია და დასვენების დღეა და მერიის მაღალ ჩინოსნები, როგორც უბრალო მოკვდავი ადამიანები დღეს ისვენებენ.
სკოლის უსაფრთხოების კონცეფცია და ახალი საკანონმდებლო რეგულაციები რუსთავში საგანმანათლებლო სექტორის წარმომადგენლებს პარლამენტის განათლების კომიტეტის თავმჯდომარე შეხვდა. მარიამ ჯაშის განმარტებით იზრდება მანდატურის უფლებები. სკოლებში ვიდეოთვალი დამონტაჟდება, რომლის საშუალებითაც მანდატურის მუშაობას დააკვირდებიან. შეხვედრას ტელეკომპანია ქვემო ქართლის გადამღები ჯგუფი ესწრებოდა. სკოლებში უსაფრთხო და პოზიტიური საგანმანათლებლო გარემოს შექმნა ეს არის მთავარი მიზანი, რომელსაც ახალი საკანონმდებლო რეგულაციები ითვალისწინებს. სკოლის უსაფრთხოების კონცეფციის თანახმად იზრდება მანდატურის უფლებები და მოვალეობებით. საკანონმდებლო ნოვაციის მიხედვით მანდატურს შესაძლებლობა ექნება მოსწავლე უკონტაქტოდ ზედაპირულად დაათვალიეროს. იმ შემთხვევაში თუ კი ამას თავად ჩათვლის საჭიროდ ან სკოლის ადმინისტრაცია მოითხოვს, მეტალოდეტექტორების გამოყენებით მანდატურების შეხების გარეშე დაათვალიერებენ. მანდატურის სამსახურის რეფორმა არის ერთ-ერთი და არა ერთადერთი ცვლილება, რომელიც განხორციელდება სკოლის უსაფრთხოების გაუმჯობესების მიმართულებით. იცვლება მანდატურის სამსახურის უფლებამოსილება, ემატებათ საინფორმაციო საგანმანათლებლო კომპონენტი ზოგადად სკოლაში საგანგებო სიტუაციებისთვის მზაობის მიმართებაში. კიდევ ერთი უფლება, რომელიც ახალი რეგულაციის შემდეგ მანდატურს მიენიჭება, მოსწავლის განცალკავების უფლება. იმ შემთხვევაში, თუ კი მოსწავლის ან მოსწავლეთა ჯგუფის ქმედებით საფრთხე ემუქრება პირთა სიცოცხლეს ან ჯანმრთელობას, ან მოსწავლე არ ემორჩილება, მანდატურს უფლება ექნება ურჩი მოზარდი ემოციურად და ფიზიკურად უსაფრთხო გარემოში განაცალკავოს. სკოლების უსაფრთხო გარემოს უზრუნველყოფის მიზნით საინფორმაციო კამპანია რუსთავიდან დაიწყო და საგანმანათლებლო სექტორის წარმომადგენლებს ინფორმაცია პარლამენტის განათლების კომიტეტის თავმჯდომარემ მიეწოდა. თანამშრომლობითი ფორმატი ყალიბდება მანდატურის სამსახურსა და პოლიციის შესაბამის საუბნო წარმომადგენლებთან და ასევე შემოდის გარკვეული რეგულაცია შეკავებასთან დაკავშირებით, თუ კი მანდატური რეალურად ხედავს, რომ ბავშვების ჯანმრთელობას და სიცოცხლეს იმ მომენტში ემუქრება საფრთხე, აი ამ მწვავე სიტუაციის განმოხტვისთვის მას ენიჭება მანდატი, რომ მოახდინოს ბავშვის იზოლირება სკოლის სივრცეში, მშობლის ან კანონიერი წარმომადგენლის მოსვლამდე. ახალი კონცეფცია საგანმანათლებლო დაწესებულების მანდატურის მიერ ფიზიკური ძალის გამოყენების შემთხვევებსა და წესსაც მოიცავს. მანდატურს უფლება ექნება ფიზიკური ძალა გამოიყენოს მოსწავლის მიმართ, მაშინ როდესაც სამართალდარღვევას აღკვეთს. ფიზიკური ძალის გამოყენება კი საფრთხის პირდაპირ პროპორციული უნდა იყოს. საკანონმდებლო რეგულაცია ფიზიკური ძალის გამოყენებას უკიდურეს შემთხვევაში მიიჩნევს დაშვებულად. პარლამენტის წევრი რუსთავის მაჟორიტარი დეპუტატი გიორგი ბეგაძე მიიჩნევს, რომ კონცეფცია სკოლებში უსაფრთხოების სისტემას გააუმჯობესებს. ჩვენი საპარლამენტო მუშაობა ზუსტად ამას გულისხმობს, რომ საზოგადოების ყველა წრეებთან მივიტანოთ ის ინიციატივები იმისთვის, რომ დახვეწილი და გამართული კანონები შემოვიტანოთ მოქმედებაში. იმ შემთხვევაში, თუ მანდატური მიიჩნევს, რომ მოსწავლის ქმედება საფრთხეს უქმნის სხვის სიცოცხლესა ჯანმრთელობას და სხვანაირად მისი ამ ქმედების აღმოფხვრა და აღკვეთა არის შეუძლებელი სხვა გზით და სხვა მეთოდებით, მას აქვს უფლება მოახდინოს მისი განცალკევება. გარდა ამისა, შედის უკონტროლო შემოწმება ეს მეტალოდეტექტორის მეშვეობით, რაც ვფიქრობ, კომპლექსურად ხელს შეუწყობს სკოლაში უსაფრთხო გარემოს შექმნას. მანდატურების მოვალეობა იქნება ქცევით და ემოციური დარღვევის მქონე მოსწავლეებისთვის ფსიქოლოგიური მომსახურების გაწევაც, კატასტროფების დროს საგანმანათლებლო დაწესებულებაში მყოფი პირების დაცვა და ევაკუაციისთვის ხელშეწყობაც. ასევე სწორედ მანდატურს დაევალება სკოლებში ვიდეო თვალთვალის სისტემის ადაპტირებაც. საბიბლიოთეკო კვირეულს მარნეულის ბიბლიოთეკაც შეუერთდა. კვირეულის ფარგლებში საჯარო ბიბლიოთეკის საკონფერენციო დარბაზში თემაზე წიგნი და ბიბლიოთეკა ლექცია ჩატარდა. ღონისძიებას სკოლის მოსწავლეები და დაინტერესებული პირები ესწრებოდნენ. ლექციას ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი და საქართველოს საბიბლიოთეკო ასოციაციის გამგეობის წევრი ინგა ლორია უძღვებოდა. ღონისძიების გამართვის ინიციატივა მარნეულის ბიბლიოთეკას ეკუთვნის. საქართველოს მასშტაბით გაიხსნა საბიბლიოთეკო კვირეული, ჩვენს უერთდებით ამ კვირეულს და სწორედ ამ კვირეულის ფარგლებში მარნეულის ბიბლიოთეკაში ჩატარდა საჯარო ლექცია თემაზე წიგნი და ბიბლიოთეკა. ლექციას უძღვებოდა ილიას უნივერსიტეტის პროფესორი და საბიბლიოთეკო ასოციაციის წევრი ინგა ლორია, რომელმაც წაიკითხა ძალიან საინტერესო ლექცია და ამ ლექციის ფარგლებში იგი ასევე შეიღო წიგნის მნიშვნელობაზე, ისაუბრა წიგნის წარმოშობის ისტორიაზე.
დღეს ჩვენ გავეცანით თუ რას ნიშნავს წიგნი და ბიბლიოთეკა. ვისაუბრეთ თუ რამდენად მნიშვნელოვანია წიგნი ადამიანის განვითარებისთვის. ძალიან კარგი სემინარი იყო. მადლობა ყველას. მას შემდეგ რაც პარლამენტმა ახალი კანონი მიიღო, რომელმაც საზოგადოების თავშეყრის ადგილებში მოწევა აკრძალა, ერთ კვირაზე მეტი გავიდა. სრულდება თუ არა კანონი, ქუთაისის სხვადასხვა დაწესებულებებში ტელეკომპანია მეგატივის ჟურნალისტი ირაკლი მაღლაფერიძე არკვევდა. 10 დღე გავიდა მას შემდეგ, რაც საქართველოში საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში მოწევა კანონით აიკრძალა. კანონის ძალაში შესვლამდე ბევრი საუბრობდა იმის შესახებ, რომ ახალი რეგულაცია არ იმუშავებდა და მოქალაქეები კანონს არ დაემორჩილებოდნენ. ჩვენ დავინტერესდით, რა მდგომარეობაა დღეს და რამდენად ეფექტურად მუშაობს ახალი კანონი სხვადასხვა საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებში. ბარესტორან პალატში აღნიშნავენ, რომ ახალი კანონი კარგია და ბარის კლიენტები აბსოლუტურად გაგებით ეკიდებიან მოწევის აკრძალვის თემას. იგივე სიტუაციაა პაბშიც, სადაც კანონის ძალაში შესვლის დღიდან არანაირი კონფლიქტი და გაუგებრობა არ მომხდარა. ჩვენთან არანაირი პრობლემა არ ყოფილა ამ 10 დღის განმავლობაში. დიდი ხანია გვაქვს გამოცდილება, იმიტომ რომ ჩვენს პირველ სივრცეში უკვე 2 წელია მოწევა აკრძალულია და ამ ხნის მანძილზეც არ ყოფილა პრობლემა და არც ეხლა სტუმრები მარტივად ხვდებიან სად უნდა მოწიონ. აივნებზე თავისუფლად შეუძლიათ გავიდნენ და მოწიონ. ჩვენთვის ძალიან მისაღებია. იმ ადგილას, სადაც კვება ხდება, არ არის აუცილებელი იყოს თამბაქოს კვამლი. ჩვეულებრივი რამე მიზეზი და რა რქონია ჯარაფერს რა ვიცი. ჩვეულებრივად ალბათ მიიღეს ეს კანონი და რა ვიცი თუ რამე იქნება ალბათ თქვენს კი გაიგებთ. გიორგი კვატაშიძე, რომელიც ბარ აგერარის მენეჯერია, საზოგადოების დამოკიდებულებაზე საუბრობს. მისი თქმით, არ ეგონა თუ მოწევის აკრძალვის საკითხი ასე მარტივად ჩაივლიდა და საწყის ეტაპზე მეტ წინააღმდეგობას ელოდა საზოგადოებისგან. ცოტა ნერვიულობდით, სიმართლე გითხრა, იმიტომ რომ ხალხმა ცოტა აგრესიულად შეხვდა ამ კანონს. თუმცა პრობლემა ამ ხრივ ჯერ არ მქონია, ძალიან მიხარია, იმიტომ რომ ჩვენც ძალიან მოვინდომეთ ამ კანონს რო ავყოლოდით. ადამიანები, რომლებიც მოდიან და მაგიდებს ჯავშნიან, მიკვეთავენ, რაღაც დაბადების დღე არის თუნდაც აიმე ივენთი არის, ყველას ვეუბნები წინასწარ, რომ ხო იცით ეს კანონი მოქმედებს, ჩვენ სიგარეტს შინით არ ვეწევით, გამოკრული გვაქვს კედლებზე, რომ მოწევა აკრძალულია, ეს ნიშნები გვაქვს. და არც ერთი შემთხვევა დაუმორჩილებლობის ჯერ არ მქონია და ძალიან მიხარია მივესალმები ადამიანებს, რომლებიც ამ კანონს იზიარებენ, რადგან როგორც ვიცით, მოწევა მავნებელი არის და ამას ვერთდებით ჩვენც. აგერარიში იმყოფებოდა გოგი წულაია, რომელიც ჩვენმა კამერამ უშუალოდ კანონის გათვალისწინებული ნორმების შესრულებისას დააფიქსირა. მისი თქმით, კანონი კარგი და საჭიროა, თუმცა მიაჩნია, რომ ამ მთავრობას იმის უნარი არ შესწევს, რომ ეს კანონი ბოლომდე მიიყვანოს. რა თქმა უნდა კანონს პატივცემ, მაგრამ ვთვლი რომ ნაჩქარევი იყო და ვთვლი რომ ამ ხელისუფლებას მაგის ერთი ადგილი არ აქვს, რომ ეს კანონი ბოლომდე გაიტანოს. ამისათვის მომზადება იყო საჭირო და ამას კულტურული რევოლუცია ჭირდება. შინაგანად უნდა ვიყოთ ადამიანები ამისთვის მზად. ამის რეალიზებას ისინი ვერ შეძლებენ, ამაში დარწმუნებული ვარ, ეს ახალი მიღებულია, რა თქმა უნდა, მე დავემორჩილე, გამოვედის სხვადასხვა შვენიერი სამზარეულო გაუხსნიათ, შვენიერი და გამოვედი, მოვწიე გარეთ სიგარეტი. და მე ამას დავემორჩილები, რა თქმა უნდა, მაგრამ ამგონია, რომ ეს ბოლომდე აღასრულონ. მოწევის აკრძალვა მართლა მუშაობს თუ ეს მხოლოდ დროებითია, ამას მომავალი გვიჩვენებს. თუმცა ერთი ფაქტია, ქართული საზოგადოება როგორც ეს ბევრს გონია, არც თუ ისე კანონგარეშია და ნებისმიერ ცივილურ ნორმას ადეკვატურად იღებს. გამოცდების ციებ-ცხელებასთან ერთად მე-12 კლასელებს წინ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დღე ელით. ბანკეტი, ცერემონია, რომელიც 12 წლიან სასკოლო ცხოვრებას მხიარული და დასამახსოვრებელი დღით ასრულებს. ამ დღისთვის აბიტურიენტების დიდი ნაწილი განსაკუთრებულად ემზადება. რაჯდება ბანკეტი თემაზე ქვემო ქართლის გადამღები ჯგუფი მუშაობდა, გვანცა სანაიას სიუჟეტიდან შეიტყობთ. ბანკეტისთვის სამზადისი სკოლის დამთავრებამდე რამდენიმე თვითადრე იწყება. საორგანიზაციო ნუსხა საკმაოდ მრავალფეროვანია და ხშირ შემთხვევაში დიდ ხარჯებთან ასოცირდება. რესტორანი თავისი სრული მომსახურებით, მუსიკალური გაფორმება, ფოიერვერკი, ფოტო, ვიდეო გადაღება, წითელი ხალიჩა, ავტომობილების სია ტრადიციულად კრეატივისა და გემოვნების მიხედვით იზრდება. გარდა ამ საერთო საორგანიზაციო დეტალებისა, მე-12 კლასელები განსაკუთრებით ცდილობენ გამოსაშვებ საღამოზე გამორჩეულად გამოეწყონ. კესო ქავთარაძე რუსთაველი აბიტურიენტია. მისი კლასი ბანკეტის სამზადისში უკვე ჩაერთო. თუმცა კესოს კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მისია აკისრია ბანკეტზე გამორჩეული და ყველასათვის დასამახსოვრებელი უნდა იყოს. ამისათვის კი პირველ რიგში სწორი და პროფესიონალური მაკიაჟი ესაჭიროება. სწორედ კესოს მაგალითზე ვეცდებით დავიანგარიშოთ, რა დაუჯდებათ ბანკეტი რუსთაველებს. დაახლოებით 2 თვით ადრე დავიწყე მზადება, ვთვლი რომ მაკიაჟი ერთ-ერთი მთავარი არის საჭიროა, კარგი მაკიაჟი. გადავწყვიტე რომ გავაკეთო ღია ფერებში, რადგან ტანის ამოსიც მაცვია ღია ფერებში, თეთრში და ქოსფერში, ანუ ვერცხლისფერში და საცდელად მოვედი ამ სალონში.
სპეციალურ ფორსეპალში სადღესასწაულო ლუქისთვის 60-დან 100 ლარამდე თანხა დაგჭირდებათ. ვარცხნილობა, მაკიაჟი, მანიკურ, პედიკური. ეს ის შემადგენელი დეტალებია, რაც საერთო სურათის შესაქმნელად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილია. სტანდარტულად სალონებში მაკიაჟისა და ვარცხნილობის ფასი 25 ლარიდან იწყება და 40 ლარამდე მერყეობს. ფორსეპალში კურსდამთავრებულთათვის საბანკეტოდ გვთავაზობთ სპეციალურ შექმნილ საპრინცესო პაკეტებს, ესე დავარქვით. როგორც სასაჩუქრე ვაუჩერის სახე აქვს, ანუ საჩუქრადაც შეგიძლიათ გამოიყენოთ. საკმაოდ მრავალფეროვანი არჩევანი არის, ანუ შედის სადღესასწაულო ვარცხნილობა, სადღესასწაულო მაკიაჟი, წარბის კორექცია, ფრჩხილის მოვლა. იწყება ფასები 60 ლარიდან, ანუ მერყეობს სადღაც 120 ლარამდე სრული სპექტრი, ანუ მასში შეიძლება შევიდეს ასევე როგორც პედიკური გელაკით, მანიკური გელაკით. კესელს გამოსაშვების საღამოს ჩაცმულობა უკვე მოფიქრებული აქვს, თუმცა დღეს ქრონიკის თხოვნით ნენეს მაღაზიას ესტუმრა. დიდი ხანი არ ჩორმოს, ხოთი შორის დიდი ხანი ვფიქრობდი რა უნდა ჩავამცვა ასეთ მნიშვნელოვან დღეს ჩემთვის, თუმცა დღეს მაინც ვეწვიე ატელიე ნენეს და მინდა ვცადო რამდენიმე კაბა ჩემს. თუ გოგონები კაბის შეკერვას დიზაინერთან გადაწყვეტენ, მისი ფასი 100 ლარიდან 250 ლარამდე დაგიჭდებათ. რადგან ვაჟები ტრადიციულად აქცენტს კოსტიუმებზე აკეთებენ, კოსტიუმის ფასი ტრადიციულად 100 ლარიდან იწყება. ზოგადად კაბები, საბანკეტო კაბები მერყეობს ფასები, ანუ 100 ლარიდან მაქსიმუმ 250-300 ლარი, გააჩნია მოდელს, სირთულეს, ქსოვილის სირთულეს, როგორი დასამუშავებელია ქსოვილი. შეირჩევა ინდივიდუალური დიზაინით. მინიმალური თანხაში შედის სადა კაბა, დაახლოებით ისეთი ბრეტყზე, ანუ უბრალოდ სადა სწორი კაბა, რა თქმა უნდა, ცოტა ისეთი განსხვავებული ქსოვილით, ან რაღაცა ბისერებით, ან რამე ისეთი ეფექტური ქსოვილით. რაც შეეხება რესტორნებს, რუსთაველები ძირითადად უპირატესობას ადგილობრივ რესტორნებს ანიჭებენ. რესტორნების ფასი საბანკეტოდ ქალაქში თითო კაცზე 60 ლარიდან იწყება და 150 ლარამდე ადის. თუმცა რესტორანი იმპერია გამოსაშვების საღამოსთვის ლიმიტს არ აწესებს. რაც შეეხება მუსიკალურ გაფორმებას, ფასები მოლაპარაკების მიხედვით არის განსაზღვრული. რესტორანი იმპერია როგორც ყოველთვის თავის მომხმარებელს თავაზობს ულიმიტო მენიუს, როგორც ყოველდღიურს, ასევე ბოლო ზარისთვის და ბანკეტისთვის. ყოველდღიურად თავაზობთ ასევე ცოცხალ მუსიკას. შეგიძლიათ დახურულ სივრცეში თქვენი ბანკეტისთვის, ასევე ჩვენი ბენდი იყოლიოთ, გაგილამაზებთ საღამოს, ქართული ცხოვრი რეპერტუარით. შეგიძლიათ ისარგებლოთ დახურული სივრცით, შეგიძლიათ ასევე არ დახუროთ დარბაზი და სხვასთან ერთად მოთავსდეთ დარბაზში. გამოსაშვების საღამოს ფოტო-ვიდეო გადაღება გადამღებთა რაოდენობისა და მომსახურების მრავალფეროვნების მიხედვით 500-დან 2000 ლარამდე ჯდება. საერთოდ ჯამში ფასების ზემოთ ჩამოთვლილი ხარჯებისაგან განსხვავებით, გემოვნებისა და შესაძლებლობის ფარგლებშია და ინდივიდუალურობიდან გამომდინარე, მისი დაანგარიშება საკმაოდ რთულია. რეჟისორი რობერტ სტურუა საჩხერელ მაყურებელს კინოსახლში შეხვდა. შეხვედრას თვითმმართველობის წარმომადგენლები, სასულიერო პირები და რობერტ სტურუას შემოქმედების თაყვანისმცემლები ესწრებოდნენ. ღონისძიება მანანა ანასაშვილის დოკუმენტური ფილმის რობერტ სტურუას ჩვენებით დაიწყო. რეჟისორმა აუდიტორიის კითხვებს უპასუხა. რობერტ სტურუას ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა სამახსოვრო საჩუქრები გადასცეს. ღონისძიება საჩხერის მუნიციპალიტეტის თვითმმართველობის პროექტის შეხვედრა წარსულთან, აწმყოსთან და მომავალთან ფარგლებში რეჟისორის იუბილესთან დაკავშირებით გაიმართა. ამავე პროექტის ფარგლებში საჩხერეს წინა წლებში რეჟისორები რეზო ჩხეიძე, ელდარ შენგელაია და მერაბ კოკოჩაშვილი ესტუმრობდნენ. შეხვედრები რას ვიტყვი, რა სიტყვია, რას ნახავენ, ამას არ აქვს მნიშვნელობა. მეგონია თუ არ ვწდები რა საკურველია, რომ რაღაც სასიამოვნო იყო ჩემთვის ეს ყველაფერი. იმიტომ რომ მე მიმაჩვია დრამატურგიამ, რომ ის რასაც ლაპარაკობს გმირი ხშირად, იმიტომ ამბობს იმას, რომ დამალოს თავისი ნამდვილი სურვილები და მიზანი. როგორც ცხოვრებაშია. და ის რაც არ ითქვა და ძალიან კარგად ლაპარაკის მე მგონია და ამავე დროს ვგრძნობდი, რომ რაღაცა ესეთი სინაღდეა. იყო მომენტი, როცა თვალები ამერსო სრემლები.
სენტიმენტალური არა ვარ იცოდეთ. მის სიყვარულს ყოველთვის გზნობდით საჩხერლები, ეს გამოიხატებოდა მის სტუმრობაში არა მარტო დღეს, არამედ უკვე მესამედ სტუმრობდა ბატონი რობიკო და მისი სპექტაკლებიც არაერთხელ ყოფილა საჩხერეში, ამიტომ მისი დამოკიდებულება საჩხერესთან მიმართებაში ყოველთვის იგრძნობოდა და ეს სიყვარული ყოველთვის იგრძნობოდა და საჩხერებით შესაბამისად ესე ვთქვათ დიდი სიყვარულით და პატივისცემით დახვდნენ დღეს. საქართველოს უამრავი შთამბეჭდავი რეჟისორი ყავდა, რომელმაც თავისი კვალი დატოვა არა მარტო ქართული თეატრის ისტორიაში, არამედ ზოგადად მსოფლიო ისტორიაში. ერთ-ერთი მათგანი არის ცოცხალი ლეგენდა ჩვენი თეატრის, ჩვენი ქართული თეატრის ბატონი რობერტ სტურვა. როდესაც სპექტაკლი მთავრდება, ყოველთვის მიჩნდება იმის სურვილი, რომ თავიდან რო დაიწყოს იმ წუთას ის სპექტაკლი, მიუხედავად იმისა, რომ 3 საათი გრძელდება, კიდევ ხელთავიდან დიდი სიამოვნებით ვიხილავდი სპექტაკლს. საფეხბურთო კლუბ რუსთავის მთავარმა მწვრთნელმა პირველი სატელევიზიო კომენტარი ტელეკომპანია ქვემო ქართლთან გააკეთა. ვლადიმერ გაზაევმა გუნდის ერთ-ერთ მთავარ პრობლემად საკუთარი სტადიონის არ ქონა დაასახელა. სად განაგრძობს გუნდი ვარჯიშს და როგორ დაკომპლექტდა საფეხბურთო კლუბი რუსთავი, ნახეთ ნათია შაფათავას და არჩილ ზუბალოვის სიუჟეტი. უმაღლეს ლიგაში გადასვლის შემდეგ რუსთავის რუსთავს ახალი მთავარი მწვრთნელი ყავს. ვლადიმერ გაზაევმა ვარლამ კილასონიას შეგირდები 20 იანვარს გადაიბარა. შეიძლება ითქვას, ახალი მთავარი მწვრთნელის პირობებში რუსთავს საშინაო მატჩი ჯერ არ ჩაუტარებია, თუმცა უმაღლეს ლიგაში თამაში წარმატებით დაიწყო. რუსთავმა პირველი გასვლითი შეხვედრა მასპინძელ დინამოს დამაჯერებლად მოუგო. 37 წლის მწვრთნელი თვლის, რომ გუნდის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა საკუთარი სტადიონის არ ქონაა. სტადიონის არ ქონა გუნდისთვის ძალიან დიდი პრობლემაა. ფაქტიურად სეზონის დასაწყისიდან ყველა თამაში გასვლითი გვაქვს. ეს რა თქმა უნდა რთულია. პირველ რიგში მინდა გუნდის გულშემატკივრებს ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო, რადგან ყველა თამაშზე სხვადასხვა ქალაქში უწევთ ჩასვლა. თუმცა რა თქმა უნდა შინ გამართულ მატჩებზე გულშემატკივრების რიცხვი გაცილებით მეტია. ემოციები და გულშემატკივრობა კი დადებითად მოქმედებს გუნდზე, ფეხბურთელების ენერგეტიკაზე და мотивაციაზე. რა თქმა უნდა სტადიონი გვჭირდება, თუმცა როდის გვექნება ვერ გეტყვით. ეს ჩვენს ზემოთ წყდება. ამ ეტაპზე სადაც ვარჯიშობთ კი კარგი გარემო და ფეხბურთელებისთვის პირობები ნამდვილად შექმნილია. მიუხედავად იმისა, რომ სეზონი დინამოსთან წარმატებული თამაშით დაიწყო, ბოლო მატჩში, რომელიც 2 დღის წინ ჩატარდა, დინამომ რევანშის აღება შეძლო. გუნდის მთავარი მწვრთნელი მიიჩნევს, რომ წაგება ჯერ ერთმანეთთან შეუთამაშებელი ფეხბურთელების ბრალია. გაზაევი ახალ გუნდს დადებითად აფასებს, თუმცა დინამოსთან დამარცხების მთავარ მიზეზად ახლად დაკომპლექტებულ ნაკრებს ასახელებს. როგორც გაზაევი ჩვენს კამერებთან საუბრისას აღნიშნავს, სპორტსმენები ერთმანეთის სათამაშო ტაქტიკას ჯერ არ იცნობენ, რაც სტადიონზე გარკვეულ პრობლემებს ქმნის. დამარცხების კიდევ ერთ მიზეზად საგოლე მომენტების გამოუყენებლობას ასახელებს და აღნიშნავს, რომ გუნდს ისე არაფერი ადუნებს, როგორც გამოუყენებელი მომენტები. რაც შეეხება თამაშ დინამოსთან ორი განსხვავებული ტაიმი ჰქონდა. პირველ ტაიმში გუნდი დისციპლინარულად და ორგანიზებულად თამაშობდა. მეორე ტაიმშიც ჰქონდა საგოლე მომენტები, რომლებიც ვერ გამოვიყენეთ. გუნდს კი ისე არაფერი ადუნებს, როგორც გამოუყენებელი მომენტები. ზოგჯერ გამარჯვება დაკავშირებულია ინდივიდუალურ ოსტატობასთან, ზოგჯერ კი ელემენტარულ გამართლებასთან. საბოლოოდ ის გუნდი იგებს, ვინც იტანს გოლს. როგორც ამ შემთხვევაში მოხდა. ჰქონდა მწვავე მომენტები, რომლებიც უნდა გამოგვეყენებინა და ვერ გამოვიყენეთ. ვერ ვეთანხმები, რომ ანგარიში ასახავს თამაშს. ჩვენი მარცხის ერთ-ერთი მიზეზია ისიც, რომ ყავს სრულიად ახალი შემადგენლობა. გუნდი ახალი შემადგენლობითაა დაკომპლექტებული. 25 მოთამაშე, რომელიც გუნდში ყავს, ახალია და გვაქვს სირთულეები, თუმცა მუშაობ და ყველაფერს შევძლებთ. გუნდში 25 ფეხბურთელია, რომელსაც ერთად სტადიონზე არ უთამაშია და არ იცნობენ ერთმანეთის სათამაშო ტაქტიკას. როცა იქმნება ახალი გუნდი, ყველაფერი ახლებურადაა და ყველაფერი ნოლიდან იწყება. თუმცა უნდა ითქვას, რომ ბოლო მატჩებში ჩვენ შინაარსიანი თამაშები ჩავატარეთ და შედეგებიც არც თუ ისე ცუდია. რა სიტყავს მთავარი მწვრთნელი რუსთაველი ფეხბურთელებისგან? ამ კითხვაზე გაზაევი ამბობს, რომ სპორტსმენებმა თანამედროვე ფეხბურთის სტანდარტებს უნდა აუწყონ ფეხი. უკეთესი შედეგებისთვის კი თავდაუზოგავ შრომას აანონსებს. საერთო ჯამში უნდა ითქვას, რომ კარგი მოთამაშეები ყავს, ისინი ცდილობენ და ვარჯიშებზეც მაქსიმალურად იხარჯებიან, მაგრამ ნებისმიერმა ფეხბურთელმა უნდა იცოდეს, რომ თანამედროვე ფეხბურთში არის ილეთები, რომელსაც ნებისმიერ პოზიციაზე მოთამაშე ფეხბურთელი უნდა ფლობდეს, იცოდეს თანამედროვე ფეხბურთის სტანდარტები და ისწრაფოდეს წინსვლისკენ. ღია დედარჩა ქრონიკის კითხვა, როდის და დაუბრუნდება თუ არა გუნდს ფეხბურთელი, რომელმაც გასულ სეზონზე გუნდი უმაღლეს ლიგაში დააბრუნა. დავით სიჭინავა ამ დრომდე მარტვილის ღირსებას იცავს.
აქვე შეხსენებისთვის ვლადიმერ გაზაევი ცნობილი რუსი ფეხბურთელის და მწვრთნელის ვალერი გაზაევის შვილია. მას შემდეგ, რაც მისი საფეხბურთო კარიერა დასრულდა, 11 წლიანი ინტერვალის შემდეგ საფეხბურთო მოედანს მწვრთნელის რანგში დაუბრუნდა. 2009 წელს იყო ალანიის მთავარი მწვრთნელის თანაშემწე. 2011 წელს ამავე გუნდის მთავარი მწვრთნელი გახდა. 2013 წელს ვლადიკავკაზური გუნდის მთავარ მწვრთნელად დაინიშნა. 2014 წელს ალანიამ ფინანსური პრობლემების გამო არსებობა შეწყვიტა. ამის შემდეგ ვლადიმერ გაზაევი ყაზახური კლუბის აქტობეს მწვრთნელი გახდა. 2015 წლის ივლისში ევროპის ლიგის პირველი საკვალიფიკაციო ეტაპიდან გავარდნის შემდეგ იგი დაკავებული თანამდებობიდან გადააყენეს, რის შემდეგაც რუსთავის მწვრთნელი გახდა. რუსთავთან კი გაზაევის ხელშეკრულება 2018 წლის დეკემბრამდე აქვს გაფორმებული. დღეისათვის სულ ეს იყო. მიამით გემშვიდობებით რეგიონ ნიუსი ეთერში ხვალ დაბრუნდება.